Sportsmenta Natsili Helisuplebis Khrdan Zetsolasa protestev sagangebo ganchadebashi romelis dges gartselda sportsmenebi ambobe ro mat mokhalakheobrivi pozitsiis gamoschian. Ganchadebas khos Evropis chempioni samboshi Nodar Metreveli, khutgzis Evropisa da msoplios chempioni samboshi Ushangi Kuzanashvili, dziudoshi sakartvelos chempioni Ambako Avaliani da aseve dziudoshi sakartvelos nakrebis tsevri Petkil Shukvani atsere. Rats dreondel sportis sportshi khdeba. Is ხდება დღევანდელ საქართველოს ძრა. ასე მსოფლიო ჩემპიონის უშანგი კუზანაშვილის მსგავსად კიდევ რამდენიმე სპორტსმენი ფიქრობს. მათ დღეს საგანგებო განცხადება გააგრძელეს და ხელისუფლება სპორტისა და პოლიტიკის ერთმანეთისგან გამიჯვნა მოსთხოვეს. სპორტსმენების სპორტული მოღვაწეობაში ხელის შეშლის შიშით თავის პოზიციის ხმამაღლა დაფიქსირებას ერიდებიან. Olimpiuri nakrebi sakartveloshi dabrunebistanave shevikribebi da ghiat visaobrebt qola faktze, romelsats khelisupleba tavisi zonderebit chven tsinaamde gakhortsieleps. Amis nateri dadasturebaa is rom qola sportuli federatsiis khemzgoneli khelisuplebis magaltshinosania. Rourevn ekhla ertmeanchi kho politikasa da sports. Titon meurevn, ager zviadaurs olimpiur chempiono gakhta, magis sakhilobis darbazi ashenes da dauzaghis zviadaurs sakhilobis darbazi da es katsiro gadmovida ekhla da tkva ro ganatsqado ro tkevar sakartvelos gvedit da var aim dit svilonebit. სახელიც კი ჩამოხსნეს, ხო, უბრალოდ აი ესეთი რამე არ შეიძლება. სპორტსმენების გარშემო მორიგი სკანდალი გუშინაგორდა, როდესაც ძიუდოისტმა ბეთკილ შუკვანმა განაცხადა, რომ ოლიმპიური ჩემპიონი მიკერძოებული მსაჯობის გამო ვერ გახდა. შუკვანის თქმით, საქართველოს დელეგაცია შედეგის გაპროტესტებაში პოლიტიკური მოტივით არ დაეხმარა. მას ეზეწოლა კი არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფმა გია უდესიანმა სცადა. ნასო მდგომარეობაში იყო მოსული, მირჩიეს, რომ არ შეხვედრებიყავი. ბეთკილ შუკვანისა და სხვა სპორტსმენებს ის ბრალდებებს ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტი ლონდონიდან გამოეხმაურა. დარწმუნებით უნდა გითხრათ, რომ ეს პრაქტიკულად შეუძლებელია საჯობზე ზეწოლის მოხდენა. თვითონ სიტყვაზე ეწოლა ან აღად ხოვნა, ესეთ რაღაც გამორიცხული, ეს არის ოლიმპიადა. ოლიმპიადაც რომ წარიყო საერთაშორისო ფედერაცია ესე დონეზე აქვს ეს დაყენებული, რომ საჯებამდე მისვლის უფლებაც არ გაქვს. არამედ მათ არამთუ მათზე რაღაც გადაწყვეტილების შეცვლის უფლება. სპორტსმენების დღევანდელ განცხადებაზე სამინისტროში კომენტარს არ აკეთებენ. სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ კი შუკვანის ბრალდებების საპასუხოდ ჯერ კიდევ გუშინ გავრცელებულ განცხადებაში სპორტსმენებს სუსტად იგივე მოსთხოვა, რასაც თავად სპორტსმენები ითხოვენ ხელისუფლებისგან, სპორტისა და პოლიტიკის გამიჯვნა.